და მეორე ჯერ მოგვიტანეს, მოგვიტანეს იმ გადასახადების ფურცელი, რაც უნდა გადავიხა 200 სამასულა. ალე გაზი ნაგავი, ნაგავი. ნაგავი. არ მიცეთ უფლება რომ ამ გადასახადების ფურცელმა ჩვენ იმ დღის ხასიათი გავიღოთ. გავიცინოთ და ერთმანეთს ვაჩვენოთ ჩვენი შედეგი. აუ ნახე 700 ლარი მაქვს გასში. ხალ გამოგიტიჟე სინა. აი და ყველა ვიგადასახადი გავზე. ნახე ტრენი არაფერი არ არის? არა. ტრენი არ ვარფარობს აქ სინა. როდეშკა ძალიან რთული პაციენტია. ნახე და მაგარია. მე ვარ პაციენტი, ხა არ გამიგო. ვინა თქვენ ახალ პაციენტები არ გადამრიოთ. როდესკა ჩვენ თუ ვართ პაციენტი და შენ ექიმი გვასწავლეა, ბაში როგორ გამიცინოთ? რა? კარგი. გვასწავლე. Very good. Very good. რა ანეკდოტი? Я. ალათი. ამწონე მაინც გოგო, ამწონე მაინც. როდესკა არის შენ? კიდევ ერთი. მე მოვედი кай ხასიათი. აი, როდესკა არის ისეთი პაციენტი, რომელიც ადვილად არიცინის. ესეთი შემთხვევა არის კიკი ნელა ძალიან ინდივიდუალური ძალიან ინდივიდუალური იმიტომ არის ორდღიანი აი დავიკავოთ ასე ხელები ნუ როგორც ჩვენ გვინდა ერთ მიქსი გავაკეთოთ ერთში ყავა ერთში სიგარეტი ხო როგორც თქვენ გინდა და ხმის ხმლები ეხლაც ვიცინოთ, ეხლა ტელეკომპანია იცინის ძალიან, იმიტომ გავწეხე რაღაცა. და მე როცა ჩაბოგაჭრიან მაგის გადასახა, აი მაგაზე. მე აი გადასახადები ხოლმე. ძალი დაგონეგა. კაი, ყავა მიჭირას და რძემ. კარგი, და მიქსი გავაკეთოთ, ოღონდ ხმის აყოლებით, იცით? აბა. აია. აია. და გადაუშვა ციტილ. აა. სოლიანი მაიკარა თქო, რატო დღეს არ მოცვია. ია! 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 რა გავაკეთე? მე დაგადასავალი პარტნიორები მყავდა. დავიღოთ ახალი კასტინგია, გამოსაცხადებელი სუახლეს მომავალში. მე მარდა კარკასიაზე და კიდე დას გემცემ. Very good. Very good. კარგი. ია! და კიდე ერთიც. კარგი, ქართველებს ძალიან გვიყვარს კამათი და გვინდა ყოველთვის ჩვენთვის ჩვენი იყოს ბოლო სიტყვა, ხო? მაშინ აა არგუმენტ ლაფთაქვია ამ სიტილს. აა ფენტასევე. აა აა Very good. Very good. Yeah. გავაკეთოთ დამშვიდობების სიცილი. ეგ რომელია? აი ასე. ელეგი ფუცებს გევარ რო გამოდიან. ეს როცინიან. დოდოს გას მეწოდია მებები ელიკო და ილარიონი. შემოუტანეთ მე ძალიან გიჩვენებელი. აა. აი მე დოში. ой мегай сари ციხესი მაგრა აუღებელი ჭირდები ანუ ორი დღე ძალიან ინდივიდუალურია ყველა არის ყველა როგორ უნდა ესე რასაკვირველია იცით თქვენ უფრო ცოტა დიდხანს ყველას ერთი და იგივე აი თერაპიული კურსი ზოგს ჭირდება 30 წუთი